გამარჯობა დათო, მე გამარჯობა. რაღაცა მივცემ ჩემ თავისუფლებას, რომ თქვენობით არ გელაპარაკო, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენი საუბარი ცოტა უფრო თავისუფალი და შინაურული შეგვის. პირველი კითხვა ჩემი იქნება ესეთი, ვინ არის დავით სულთანიშვილი? რამდენი წლის ასაკში დაიწყე წერა და აი რატომ პოეზია? წერა დაიწყე 4-5 წლის ასაკში, როგორც ჩვენს რაღაცებს წერდი, უბრალოდ ვიძახდნენ და იწერდნენ. შემდეგ აღარ წერდი, მე ვწერდი ოღონდ რაღაც პერიოდულად, ძალიან ცოტას. მე 5 წელია რაც სისტემატურად წერ. რატომ პოეზია? არ ვიცი, ეს თავისი წამოვიდა. წერ რა სიხშირით? არის ჩავარდნებიც, მაგრამ ხშირად წერ. ვცდილობ რომ ყოველდღე ვწერო. ანუ ეს არის ის, რასაც შენ აკეთებ ყოველდღე? კი, კი. კარგი. მაშინ მოდი მეკითხავ, წაგვიკითხო შენ, შენი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ლექსი, რომელსაც გემოვნების მატორი ქვია. გოგო, ისე შემომიჩნდი, როგორც ოქროს ლომბარდი. ადრე მხოლოდ გულში მყავდი, ახლა სულშიც მომრავლდი. ეგ ღიმილი თავგზას მიბნევს ხიბლავს, როგორც მირაჟი. შენი თნახე სიყვარული დიდზე დიდი ტირაჟი. მე ყველაზე ძალიან შენი მწვანე מחარებს, როცა ონლაინზე ხარ, ვაუს ვერ უწევს ხომ ხარეს. იმ დღეს რაღაც გეწყინა და მიკიდე ყურმილი მასმერე დრო გავიდა, მაგრამ კლავაც დუმილი. სათხა ნეტა ვიცოდე გულს მიკლავენ ეჭები შენ. ისეთი ტკბილი ხარ ალბათ, შემო მეჭმები ვახმე ჩემს თავს უბედურს, როგორ მიჭირს გაძლება მაგ ტუჩები ჩიშობ რომ სულ სხვა ვიღაც გაძღება. თუ კი არ გენატრები და სხვისი ხარ საბედო, ჩემი დედას ფიცა ვარ მართლა, მაგრამ გამედო ამირია ფიქრები, კაცი ვგავარ ლამანჩას, ჩემთვის მხოლოდ შენ ხარ და ვეღარ ვხედავ დანარჩეს. თუ ლექსები არ მოგწონ შენ, ოღონდაც მითხარი უფრო მაგრებს დაუწერ და მე ხომ ადრეც გითხარი. ერთ დროს მარტინ ნიდენსაც უწუნებდნენ პოემებს, მაგრამ კარგო იცოდე ჩვენი გზა გვაქვს პოეტებს, ისეც ტოვებთ ნაკვალებს, სიგვდილიც ვერ გვერევა, ჩემს დაჟღავნულ სტროფებშიც რაღაც გამოერევა, ისეთი რაც დარჩება, როცა აღარ ვიქნები. ოქრო ვერცხლი რადმინდა სიმდიდედ მაქვს რითმები, ხო და მოდი გამოდი სამუდამო შევრიგდეთ მინდა ისტორიაში, რომ ჩვენ ერთად შევიდეთ და თუ ახლა წარმოხვალ, მაშინ შენზე ახია. პირველი ხარ გახსოვდეს, ვინც გზნობები დახია ერთს გეტყვი რომ ინანი. მერე როცა დრო გავა დაინახავ რომ წლემა ხალხი უცბად მოგავა დაგჩებიან გარშემო ღიპიანი ტიპები ვისაც ბევრი ფული აქვს და მამიკოს ჯიპები აი მერე ჯაჯექი მაგ ჯიმში და მოხი ოღონდ აღარ გაგიტყდეს ხელი თუ სხვას მოუხვია ეს სამყარო ჭრელია მძულს მე თავის ფასება ვისაც არ ვეოსები არც მე არ მევასება ახლა მორჩა წავედი შენ გიტოებ არჩევანს ოღონდ სადაკალოში ნუ დაიწევ გარჩევა შენი კონდეს აზრი და შენით მოდი ჩემამდე არც თუ დიდი დრო დარჩა გზნობის გადარჩ ჩემამდე მეტი რაღა დაუწერო ანდაც როგორ შეგაბა მსურდა რომ შენს გარდ რო ჩემთან გადმოებარგა, თუმცა შერას გაგიგებს თუნს ფროიდის კრებული, მატორი გაქვს გემოვნების ალბათ დასტუკებული. მინდა რომ ეხა დიდი აუდიტორია იყოს და ესეთ ჰაშტაგი კრავდ ალბათ ყველა აუცილებლად. ეს ის სტილია, ის არის, რაზეც შენ წერ, რაც გიყვარს. თუ არა იცი, საერთოდ ყველა ველებრის გარდა, ამ თეთრი ლექსების გარდა, ყველანაირ სტილს წერ. თანამედროვე სულ ალბათ 3-4 ამ სტილის 4 ლექსი მეტი არ მექნებოდა. ანუ იშვიათად წერ თანამედროვე ლექსებს. ანუ რასაპირებ? ანიჭებ უპირატესობა და უპირ შენთვის რა უფრო შენია, რაზე უფრო ხშირად წერ? კლასიკური ალბათ, მაგრამ ყველაფერს ოღონდ ვერ ნიბრიარ იყოს და ყველაფერს. ანუ ამაზე ამბობ ესე თუ არს? წერ, მაგრამ იშვიათად ასეთ ლექსებს. აჰა. კარგი, მაშინ მოდი გთხო, წაგვიკითხო ის, რაც რაზე შენ წერ, რაც შენია და რაც გიყვარს. წუხელ წამოუჭიმე ლექსის პირამიდა. რითმა მოვაბნიე როგორც ვერ მიშელი. ხვალე გვიანია ზეკ ხომ მithumetes ახლა თუ არ მოხოლ ვეღარ ჩემ მიშველი. სტროფი ჩამოუკიდე თავის დასახრჩობა ცარკეს ხო წები ცრემლი არ მანახო. მოდი სანამ დროა სანამ დავეკიდე დროზე მომისწარი ჩემოალ მანახო ძაღლიც მოვიყვანე ისე მახინჯი რომ ვერ ლიფს თუ დავარქვე ვეგეძედმეტია. ვიცი 12-მდე ძალა არ მეყოფა ცოტა დაუჩქარე უკვე 11-ია აბზაც იხლებს უტყვწინ რომ მიიწიოს ხანაც ალმაცერა საათს გავხედავ და ისე სწრაფად მიქრის გრძელი ის არის რომ ფიქრობ ალექსანდრეც კი ვერ გახედნავ და ცივა ვიყინები მათბოქს ვერაფერი ყეფავს ვერლიბრი და კუცსაც აქიცინებს ისე შემებრალნენ ქუჩის მეძავები კარი ჩახსენი და ყოლა აქიძინებს ძიმეს რა დაარქვეს ძიმე ვერ გავიკი როცა ბევრად ძიმე ბოლო წერტილია მე რომ უშენობით მარყუს მივენდობი უკვე გითხარი და გადაწყვეტილია 12-ს ახლა მხოლოდ წუთია შორებს და მთვარის ცალის ახე სადღაც დარჩენია.
ჩემსაც უწუნებდა ის კი მაუწყდა მთელი სამყარო რომ გადასარჩენია ფიქრობ წიგნებისგან სკამი ავიწყო და მერე ზეთ შემოდგე დიდი არტისტივით თუმცა რა შევშადივარ ყოფა ომია და უნდა შევეჭიდო ძველი ტანკისტივით მორჩა მომაშორეს ტროფის მარყუჟები მძიმე წერტილი და სულის აგონია ფიქრი სუიციდზე აღარ გამაგონო წეღან შევიშალი ახლა არ მგონია დარჩით მეძავებო ვერლებს თქვენ გიტოებ ჩემი პირამიდას თქვენთვის დამითმია კარგად შემომხედეთ მკვდარი გავცოცხლი და მუშტი დავამსხვრიე დროის არითმია 12-ს გადასა და ფეხზეს დავიკიდე ახლა ოპტიმიზმით სავსე მადანი ვარ თუ კი მთა არ მიდის მიდის მუჰამედი გზნობა შევკაზმე და შტურმზე გადავდივარ დროზე მომიყვანე ჩემი როსინანტი ხვებზე ბებერი და მაინც ხვებზე მარდი მინდა პირველ რიგში ნახო მურტალო რომ იქნებ გამოვსტყო ინგას მისამართი მე მივადგები ჩუმად მის კარებს და შენთან გადმოვზიდავ რაც იქ ვარდებია ვიცი სიყვარული ბევრს რომ აგიჟებს და ზოგნიც ამის გამო წყალში ვარდებიან მაგრამ მე ეს ფიქრი წარსულს ვაჩუქე და აღარ გადვიქცევი სევდის მეჯერ მონა ბევრჯერ დასახრჩობო მაინც რომ მიყარხარ შენსკენ მოვისწრაფი ჩემო დესტემონა. ცე არც ისე დიდი ხარ იმისთვის რომ ამდენი ემოცია ჩადო. იმისთვის რომ შენ ლექსებში ის რასაც ვისმენთ. იმისთვის რომ დაწერო ხოლმე, გჭირდება რაღაცა ემოციური მდგომარეობა, რაღაცა ზეგავლენა უნდა მოახდინოს. თუ როგორ მოდის ხოლმე მუსიკა? კი რა თქმა უნდა ეს უნდა დაგროვდეს შენში ვიღაცამ შეიძლება ეს გამოხატოს დააუკრას ვიღაცამ დახატოს ასევე პოეზიაც გროვდება როდესაც ასეთ მომოხეთქო სამანდაუა დაწერა ვის ლექსები გიყვარს ვის კითხულობ რომელი პოეტები გიყვარს თანამედროვე კლასიკოსები რა გირჩენია ყველაზე მეტად მომიყვარს საერთოდ გალაქტიონ ტაბიძე საერთოდ პოეზია მიყვარს ყველა მიყვარს თანამედროვე მიყვარს ან გაგანა ხუცრიშვილი კოტე ყუბანიშვილი ეს ორი განსხვავდება. კი, განსხვავდება. აი თანამედროვე მარდა უმალავრო კოტეს გავლენა, იმიტომ რომ კოტე იყო პირველი მე ვინც ნახე რა ესეთი თანამედროვე ლექსებს წერდა. გაგა ძალიან მიყვარს, გაგასაც ძალიან კარგი ლექსები აქვს. მე თუ მკითხო ძალიან დიდი ზეგავლენა წყობაში, შინაარში კოტესი შენთან არის გრძნობა. აი საიდან, საიდან? არა, იცი, გავლენა ყოველთვის არის, ხო, სწავლა არის, სწავლობ, ხო? მე ნუ შენშენებურად ხო ეცავ, შენშენი სტილი გაქვს მაინც, მაგრამ საიდანღაც ხო იღებ თავის დროს. კარგი, შენშენი სტილი გაქვს და მოდი შენი სტილის ლექსი კიდევ ერთი წაგვიკითხე. დიახეთ, ნამდვილად. თამაში ფიქრის და თამაში აზრების. ყლავითვლი უაზროდ გადადგმულ ნაბიჯებს. კითხვაზე პასუხი არავინ მაღირსა, როდემდე გავუძლო უგულო ნაბიჭრებს. საკუთარ ჭრილთანას დავიწყე თამაში. გარდასულ დღეების შემომჩა ნახველი უყურებს საფლავებს და ალბათ წლები 10-დან 7-ს მაინც რომ არ ხავს ნახველი მუდმივად დავეძებ თითქოს და რაღაცას ტვინში რომ მაკლია ეგ უკვე გამანდეს არავის არ უნდა შეშლილი ჯამბაზი ხელებით თუ არა თვალებით გამაგდეს ვიღიმი მაინც და ვახუნჯობ ყოველთვის გული კიცრემლების ყულაბად ვაქციე სადაც არ წავედი სულ ყველგან წავაწყდი ნიხვებით დაფარულ სულიერ მაქციებს გზნობებმა დაკარგე სრულიად ფასი და ვიცი რომ დღეს უკვე შენს აღარ მიხსენებ. გავხუნდი ხავსივით რა გინდა რომ ქნა და ამჯერად მე მხოლოდ ლექსი დღავისვენებ. ამჯერ არაფრის მომკალით თუ გინდათ. ხანდახან ცხოვრება სიზმარი მგონია დილიდან ღამემდე, ღამიდან დილამდე სისხლით თუ სისხლით მუდამ რომ მომია. თამაში ფიქრის და თამაში აზრების. კლავითვლი უაზროდ გარადგმულ ნაბიჯებს. კითხვაზე პასუხი თქვენ მაინც მაღირსეთ როდემდე. გავუძლო უკვე ნაბიჯებს. მართლა მინდა რომ დიდი აუდიტორია იყოს და ესე ყველა მტაში დაგიკრას. მაგრამ შენ მე მითხარი რომ არ მიყვარს უბრალოდ ხალხში კითხვა. არ მიყვარს ხო, საერთოდ ვერიდები პოეზიის აღმოებს, ალბათ უფრო იმიტომ რომ როდესაც ბევრი ხალხია იქ რა ხმაურია და უბრალოდ ხმაურში ვერ ვკითხულობ. გჭირდება სიჩუმე იმისთვის რომ კონცენტრაცია გააკეთო. დიახ. მაგრამ პოეტი არის იმის პოეტი, რომ ის ძალიან ბევრმა ადამიანმა წაიკითხოს, მოისმინოს. შენ რას აკეთებ ამისთვის? მაგისთვის ალბათ წიგნებიც არსებობს. აი ოქტომბრისთვის გეგმამ 2 წელს წინ გავაკეთე კრებული, რომელიც უბრალოდ დავარიგე. 2 წელს, ეგ 2 წელს წინ და გეგმამ აი ოქტომბრისთვის გამოვცე კრებული. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა და მინდა გისურვო დიდი აუდიტორია, მინდა გისურვო ბევრი წარმატება და ის რომ შენი ლექსები ძალიან ბევრმა ადამიანმა მოიწონოს, წაიკითხოს და თუნდაც ეპირათ ისწავლოს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.